გუშინ სამშაბათს წესით უნდა ყოფილიყო ადმინ აბიუსი, მაგრამ ბევრმა გამოტოვა ეგ ადმინ აბიუსი და ვინც გამოტოვა მაგათ მინდა უთხრა. არა უშავს რომ ეგ ადმინ აბიუსი გამოტოვე, რადგანაც გუშინ ადმინ აბიუსი ვაფშე არ ჩატარებულა. ეს თქვა მეგობრებო თვითონ სემიმ თავის Discord სერვერზე. ნუ მეგობრებო, სანამ ამ ამბის მოყოლას გავაგრძელებდე და თეორიებს და ამბებს, მოკლედ მეგობრებო, მოგესალმებით სულ ყველას, მე ვარ რაზორებალი, ხოლო დღეს ჩვენ ამ ვიდეოში ვითამაშებთ Steal Brainrots და თან დავიწყებთ ერთ თემაზე საუბარს. მაგრამ სანამ ვიდეოს დავიწყებდე მეგობრებო, ჩემი თხოვნა იქნება, რომ ვინც ამ ვიდეოს უყურებს, ყველა მათგანს და დაალაიქოს ეს ვიდეო და გამოიწეროს ჩემი არხი და რაც ყველაზე მთავარი გააქტიუროს ზარის ღილაკი, რომ არ მოარჩიეს გავიზრდების ვიდეოები, ამით თქვენ მე დამეხმარებით ძალიან. და მეგობრებო, ვინც ამ ვიდეოს უყურებს, ყველას გთხოვთ ძალიან, რომ ვიდეოები დაალაიქეთ, იმიტომ რომ ამას შეხედეთ მეგობრებო. აი ამ ვიდეოს გამო მეგობრებო, დავკარგეთ რადიოაქტიური კეჩუ, რომელიც იძლეოდა 500 მილიონს და რის გამო? 200 ლაიქზე რომ არ ასულიყო მაგის გამო? რა არის მეგობრებო, აი რატო გეზარებათ ხოლმე აი ყველას ვიდეოების დალაიქება? თან 2000-მა ხალხმა ნახა და ყველას რო დაელაიქებინა ეგ ვიდეო, ერთ-ერთი ყველაზე დალაიქებული ვიდეო გახდებოდა ჩემს არხზე და რა არის, რატო არავინ არ ალაიქებს, ვინც თითქმის უყურებს? აი 90% არ ალაიქებს ვიდეოებს და რატო? რაღა გავაკეთო მეგობრებო, მეტი არ ვიცი, აი ბრეინროტებს ვარიგებ, 500 მილიონიანი კეჩუ დავკარგეთ ერთი ვიდეოს გამო და 200 ლაიქზეც არ ავიდა მეგობრებო. აი მე აღარ ვიცი რა გავქნა, რომ მეტი ლაიქები ქონდეს ვიდეოებს, რადგანაც ნელ-ნელა აკლდება ლაიქები ჩემს ვიდეოებს და არ ვიცი რა, მე აღარ ვიცი რა გავქნა და თქვენი აზრი დამიწერეთ კომენტარებში და რომელსაც ყველაზე მეტი ლაიქი ექნება, იმას გავაკეთებ. ნუ კომენტარსაც გააჩნია ეხა, კომენტარზე თუ ეწერა მთელი ბაზა გაათამაშებო და რაღაცები, რა თქმა უნდა მაგას არ ვიზამ, რადგანაც გარანტირებული არ იქნება, რომ მართლა გავარდება ეგ ვიდეო. ხო და მეგობრებო, იმედია ეს ვიდეო მაინც ავა მინიმუმ 200 ლაიქზე, რადგანაც ნელ-ნელა მაკლდება ლაიქები, რაც არ მომწონს მეგობრებო და ძალიან ცუდი არის რო უყურებ. ასევე მეგობრებო, ჩემი თხოვნა იქნება, რომ გადახვიდეთ ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში. ლინკის აღწერაში ასევე იქნება ჩემი ორი ცალი Roblox-ის თამაშებიც, მანდაც თუ გადახვალთ, ყველას გიხდით უდიდეს მადლობას. ყველას გიხდით უღრმეს მადლობას, ვინც ამ ყველაფერს გააკეთებს, რადგანაც მეხმარება იმისთვის, რომ მეტი ამნაირი ვიდეოები გავაკეთო და მოტივაცია მქონდეს ვაფშე ვიდეოების გაკეთების. ახლა კი მეგობრებო, მინდა გამოვაჩინო ის ადამიანები, რომლებმაც Steal Brainrot-ში დამიგიფთეს რაღაც რაღაცეები აი მადლობა ყველას და ერთ-ერთი გიფთი იყო სპაგეტები, სამი სპაგეტი ხალხო. ძალიან გიჯობა არის, ნახე სანამდე მივედით, სამი სპაგეტი. თუ ის ადამიანი ეხლა ამ ვიდეოს უყურებს, ვინც ეს სამი სპაგეტი მაჩუქა, მაგასაც მინდა გადავუხადო უღრმესი მადლობა, რომ ამნაირ გიფთებს ჩუქნის და მეხმარება განვითარებაში. ხო და მეგობრებო, რადგანაც უკვე მოვრჩით ჩვენი შესავალი, როგორც ყოველთვის სულ ერთი და იგივე რაღაცას ვიძახი ხოლმე ვიდეოებში, მაგრამ არა უშავს, ტრადიცია არის. მოვრჩით უკვე ეგ ტრადიცია და ეხლა გადავიდეთ მთავარ თემაზე. თუ რატო გაუქმდა გუშინ ადმინ აბიუსი? მოკლედ, როგორც ამ ვიდეოს დასაწყისში გაიგეთ ყველამ, გუშინ ადმინ აბიუსი გაუქმდა, სემიმ დაწერა თვითონ რომ გავაუქმებო და რაღაცეებიო, რაც პირველად მოხდა რომ სემიმ გააუქმა ადმინ აბიუსი. რამაც მეგობრებო გამოიწვია ხალხის გაგიჟება რომ აი რას ქვია ადმინ აბიუსი გაუქმდა, რას ქვია რომ ადმინ აბიუსი გაუქმდა ბიჭო და რაღაცეები. მაგრამ მეგობრებო, ბევრმა ერთი პატარა დეტალი ვერ დაინახა. მაგ მესიჯის ზემოთ იყო კიდევ ერთი მესიჯი, აი ამ მესიჯზე მაქვს საუბარი, სადაც წერია რომ დღეს იქნება ბოლო ადმინ აბიუსი. საუბარი ქონდა შაბათის ადმინ აბიუსზე, სადაც ვიყავი და გეტყვით რაც მოხდა. მოკლედ მეგობრებო, როგორც კი ადმინ აბიუსი დაიწყო სემიმ, დაიწყო იმაზე ლაპარაკი, რომ ესო იქნებაო ჩემი ადმინ აბიუსიო და ბლა ბლა ბლაო. მერე კი მეგობრებო, აი ცოტა ადმინ აბიუსის ბოლოში ჩართო აი ეს ვიდეო, რომელსაც აი აგერ განახებთ. ეს კი მეგობრებო იმას ნიშნავს, რომ. სემი დაგვტოვა. ბევრი ფიქრობს მეგობრებო ეგრე, მაგრამ მე ვეწერებოდი admin abuse-ზე და დაწერა ასეთი რაღაც, რომ ძალიან დიდი აპდეითი იქნებაო და ხო, ეგ კატსინი რო იყო უკვე ანიმაცია თუ რაღაცა, აი ეს გაიყო რა. ევენთები აღარაფერი აღარ დაჭირდება, ეს არის ოფიციალურად სამუდამოდ გაღებული, სადაც სემი არ ზის. სემი იჯდა სულ აქ და აღარ ზის. SX cave-ში იჯდა სულ სემი, მაგრამ კომპიუტერი აქვს დატოვებული. ნეტა რას უყურებს სემი? მაგის ნახვის ისტორიები ხო არ ვნახოთ? What the fuck? კაი, ხუმრობა იქით იყოს და სემიმ დატოვა აი აქ კამერა რა. ეხლა ამ კამერასთან რომ მივალთ და დავაჭერთ, ვნახავთ სემი რას აკეთებს. და აქ მეგობრებო ალბათ ხედავთ პროცენტს, რომელიც აჩვენებს იმას თუ როდის დასრულდება აპდეითი. დიახ მეგობრებო, ეს იმას ნიშნავს, რომ სემი არ წავიდა Steal Brainrot-იდან სამუდამოდ, ხოლო აბიუზე თქვა ის, რომ ეს პროცენტი როგორც კი არ ივსებოდა, მაშინვე დაბრუნდებოდა. ანუ რაღაც დიდს გვიმზადებს სემი და დაახლოებითო სამი კვირა ვიქნები წასულიო. ასევე მეგობრებო, ეს კამერა რო დაამატა სემი, ვფიქრობ ძალიან მაგარი რაღაცაა და ვფიქრობ ყველა უნდა ადევნოს თვალი, რადგანაც მე ეს ორი მომენტი დავიჭირე ჯერჯერობით. და ვფიქრობ მეგობრებო, რომ კამერებში მომავალში რაღაც იქნება ჩამალული და ვფიქრობ ყველა უნდა ადევნოს თვალი, რადგანაც შეიძლება რაღაც კოდი ან რაღაც ნიშანი იყოს დამალული და მაცნობენ კომენტარებში ვინმე რამე სხვას თუ იპოვით, აი უცნაურს. მე პირადად ორი კლიპი ვიპოვე, სადაც ერთში კომპიუტერზე არ იჯდა და რაღაც ტელეფონში აკეთებდა და მეორე კლიპში კიდევ ეძინა ლოგინზე პროსტა. ჯერჯერობით ვიპოვე ეგ ორი, მაგრამ ვფიქრობ კიდევ იქნება ძალიან ბევრი რაღაცეები ჩამალული. ხო და მეგობრებო, ჩემი რჩევა იქნება, რომ ყველა მოვადევნოთ თვალი იქნება და რაღაც გამოვიჭიროთ. ახ, მაინც მეგობრებო, ეს იმას ნიშნავს, რომ შეიძლება ადმინ აბიუსებიც აღარ ჩაატაროს შაბათობით, რაც ცუდი არის. სამი კვირა ბიჭო ადმინ აბიუსების გარეშე როგორ გავძლო? შეიძლება მეტიც კიდევ მეგობრებო. აი, ლაკი ბლოკების ანბოქსინგი როგორ გადავიღო ადმინ აბიუსების გარეშე, ჰა? დიახ მეგობრებო, სწორად გამოიცანით. მიუხედავად იმისა, რომ სემი დაგვტოვა დროებით, სემიმ მე დამიტოვა ეს ლაკი ბლოკები, რომელიც დღეს ჩვენ ამ ვიდეოში უნდა გავხსნათ და მათ შორის არის ორი სიქრეტ ლაკი ბლოკი. დიახ მეგობრებო, ბანძობა ლაკი ბლოკებია, მაგრამ მაინც ღის გადაღება ძალიან ბევრი არის და შეიძლება რაღაც მაგარი დავაგდოთ. თქვენ კი მანამდე არ დაგავიწყდეთ რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ ჩემი არხი და აიყვანოთ ეს ვიდეო მინიმუმ 200 ლაიქზე, რადგანაც მაკლდება ლაიქები და დამეხმარეთ, გთხოვთ! დავაი მეგობრებო, ვიწყებთ ეგრევე Diamond Admin Lucky Block-ით, აქეთ ხმას ამოვიღებ, ხმლით შევუვარდები და აუ, სემინი ფეთინი დააგდე რა, please. ძალიან გვჭირდება სემინი ფეთინი. აუ, არა რა ახლოს იყო. კარლო, შენი დედა. მონათლე. ცუდი კი არაფერი. მაგრამ მაინც დაგშლი. იმიტომ რომ ნუბობა ხარ. ავედით მეორე სართულზე და ვნახოთ მეორე სართულზე რა გვაქვს. აქაც base lucky ბლოკები გვაქვს, რომელსაც მიუახსნით. კაი ხა, ცუდი კი არაფერი. მაგრამ ეხლა ვნახოთ რას შემოგთავაზებს ეს base lucky ბლოკი. ძალიან ბევრი ბეისები გვაქვს, მე ტრეიტიანებს ვხსნით და მერე ვხსნით მეგობრებო სიქრეტებს. Fuck! ბლოზ მობინტოს რად მინდა? აი რატო? არა! წაშალე. წაშალე. Delete. ახლა მეგობრებო ერთიანად მივახსნი აი ამ ოთხ lucky ბლოკებს და ვნახოთ ოთხი lucky ბლოკი რა შემოგთავაზებს. რა ლოს ჩიხუახუა ხარ, კაით რა და ჩემაც ძალიან უჭიროს, ნახე როგორ დადის. ძლივს დადის. აუ please რა, ლოს ესო კი გვინდა. ლოს ესო კი არა, მაგრამ ლოს ტიპი ტოპი თაქოს ავიღეთ, რაც არ გვჭირდება. არა! არა! ამასაც გავხსნით და დავაგდებთ ლოს გადიტოს სამწუხაროდ, მაგასაც წავშლით და ლოს ესო კი რა, არა ლოს ტუნტუნსიტოს ბიჭო! რატო? უი, ასევე რაც უნდა მეთქვა, ეხა გამახსენდა. ტუნტუნს ახური მეგობრებო თამაშიდან წაშალეს მეორედ, მაგრამ ამჯერად ბევრმა ვერ შეამჩნია. თავიდან შეამჩნიეს, მაგრამ ეხა არავინ არ შეამჩნია. ან შეამჩნიეს და დაიკიდეს, მაგრამ უცნაური არის. აი აქაც მქონია base lucky block-ი, სადაც დავაგდებთ ან კარლოს, ან ვარესებს. ნუ კარლოზე ვარესი მაგ lucky block-ში არაფერი არ არის, მაგრამ მაინც. ეს დღეს რომ ეგ lucky block-ი გავხსნათ და ნუბინი დავარდეს, არ გამიკვირდება, რადგანაც მად არასოდეს, აი არასოდეს რამე მაგარი არ დამიგდია რა. ერთხელ მაინც დამიგდე სემინი ფეთინი რა, რა იყო აი. ჟმოტავ, ნახე კიდე კარლო დამიგდო. კარლო, შენი დედამონათლი. კაი, წავშალეთ და გადავიდეთ აბა მეორე ალტზე, ვნახოთ მეორე ალტს რა აქვს. ბეისები აქვს მაგასაც ძალიან ბევრი. ვნახოთ აბა მეორე ალტი რა შემოგთავაზებს. ნუ დიდი იმედები ამ ლაქი ბლოკებისთვის არ მაქვს. ძირითადად უფრო სიქრეტ ლაქი ბლოკებისთვის მაქვს იმედი, რადგანაც ერთხელ, აი ერთხელ ლაივი მქონდა რა და ლაქი ბლოკების ანბოქსინგი და თან მერე გათამაშება მქონდა და აი სულ დებილობებს ვაკეთებდი და თარსი რო ჩატში მიწერდნენ რა, თარსი შავი კატა, თარსი შავი კატა და რაღაც დებილობებს მიწერდნენ და ესო კი გავაგდე. ხო მაინც დავაგდე. ხო მაინც დავაგდე. აი ეგრე. ეხლა ალტი აკაუნტის მეორე სათუთზე გადავინაცვლეთ, სადაც ვხსნით Lost Ark Lucky Blocks და ვფიქრობ მორჩა, ხო? ვნახოთ ამის მერე, აბა ვნახოთ ჯერ რას დავაგდებთ. რა თქმა უნდა არაფერი მაგარი, წაიშლება ეხლა ეს და ვნახოთ გვერდზე თუ გვაქვს რამე. აქ არაფერი, არც აქ არაფერი. ეხლა მეგობრებო გადავდივართ ერთ ტრეიტიან ლაქი ბლოქებზე. ეხლა მეგობრებო არ შეიძლება რომ აი ამ ლაქი ბლოქებმა ერთხელ მაინც გამისწოროს და რამე მაგარი დამიგდოს. ჰა? როგორ შეიძლება? ადე იქ და დამიგდე. კაი, ნიენქეთის ტრაიტიან ლაქი ბლოკს ვხსნით და ვნახოთ რას დავაგდებთ და ხომ მე ვარ მეგობრებო, გითხრათ ეხლა. პიდარა. კაი, კარლო, გავიგეთ რაც ხართ. წავშალოთ ეხლა და გადავედით Gold Admin Lucky Block-ზე. აუ, სემი ფეთინი დამიგდე! დამიგდე, აუ. ერთი სიკრეტი არ დაგვიგდია დღეს. ნაის! ერთი სიკრეტი არ დაგვიგდია დღეს. ცუდია, ცუდია, ცუდია. ეხლა წავშალოთ ამას და გადავალთ შემდეგ Lucky Block-ზე. სადაც რა თქმა უნდა დავაგდებთ არაფერს კი არა, ვერაფერს. აი ეს რა არის? რა გატიტო რა არის ეს? აი რა დებილობაა? სემი, თუ წახვედი, ლაქი ბლოქების სიღბალი არ დაამატე? აი ლაქი ბლოქების სიღბალი. რა არის ეს? ისე მეგობრებო, კაი იდეა იქნება ეხლა. ტრეიტები ხო არის სტილ ბრეინროტში? იღბალის ტრეიტები რო დაემატოს ლაქი ბლოქისთვის რა, აი ლაქი ბლოქებს რო დაასპაუნებს სემი, ლაქი ბლოქებს რო დაედოს რაღაც იღბალის ტრეიტი და მეტი შანსები რო იყოს რაღაც მაგარის დაგდების. აი რას ფიქრობთ მაგაზე დამიწერეთ კომენტარებში. აი მეგობრებო, ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ ძალიან მაგარი იდეა იქნება, თამაშის მექანიკასაც შეცვლის და ყველას ექნება მაგარი ბრეინროტები. ნუ ვისაც არ ექნება ეხა, მეტი რაღა იღბალი გინდათ ბიჭო. ფიუზ ლაქი არის, ისე ლაქიც არის და ისო დაემატოს კიდე ლაქი ბლოკების იღბალი და მანდაც რო ვერაფერი ვერ დააგდოთ. მაშინ ნეგატიურად ქონია თქვენ იღბალი სტილ ბრეინროტში. კაი, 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 კაი. თქვენ მანამდე დამიწერეთ ჩატში როგორი იდეა იქნება ეგ. ჩემი აზრით აი ძალიან პიკი იდეა იქნება რა. აი ზედმეტად პიკი. ეხლა ლაქი ბლოქებს რო ასპაუნებს ხოლმე სემი. არ ხსნიან ხოლმე რა მაგ ლაქი ბლოქებს, მაგრამ ეგ რო დაემატოს ეხლა აი ტრეიტები რომელიც ლაქი ბლოკს ედება მარტო და იღბალს და რაღაცებს უმატებს, ყველა გახსნის ვაფშე ისევ. ახლა მეგობრებო, მე მგონი მარტო მე ვარ ერთადერთი, ვინც დგება ეხლა ასე და ხსნის ამ დებილობა ლაქი ბლოქებს, აღარავინ აღარ ხსნის ბიჭო ამნაირ ლაქი ბლოქებს, აი ყველაზე მაქსიმუმ ალბათ ხსნიან სიქრეტებს ან ძველ ფესტივალურ ლაქი ბლოქებს, ნუ დღესასწაულის ლაქი ბლოქებს, მაგის თქმა მინდოდა. ნუ ხომ მიხვდით ეხლა რის თქმა მინდოდა და ბიჭო, ოთხი ლაქი ბლოკი დამრჩა და კიდევ ვერაფერი ვერ დავაგდე, რა არის? ვაიმე ძმა, გადამრევს ეს თამაში რა. აი გადამრევს. გადით ყველა ბაზიდან ეხლა, ყველა ვინც ჩემ ბაზაში ედიხართ, ყველა მთარსავთ, ამიტომ გადით. გოდით! ეგრე. ასევე მეგობრებო, დამავიწყდა დასაწყისში უნდა მეთქვა ის, რომ ბოდიშით იმისთვის, რომ კაი ხანი ვიდეოებს არ ვიღებდი. მიზეზი იყო ის, რომ აი რაღაც პრობლემები მქონდა რა სახლში და მთელი ეს დღეებია ვერ ვიღებდი ვიდეოებს მაგის გამო. მანამდე ასევე გადავედით Cyber Lucky ბლოქებზე და მერე გადავალთ სიქრეტებზე და მაგით დავასრულებთ ვიდეოს, მაგრამ ნუ პირადი მიზეზების გამო ვერ ვიღებდი, მაგრამ ეხლა შემიძლია გადაღება. თანაც ეხლა ძველ ვიდეოებს თუ შემაჩნევდით, სულ რაღაც ენერგიაზე ვიყავი და რაღაცა ვყიოდი და რაღაცეები ისე ვიყავი ენერგიაზე, მაგრამ ეხლა დღეს რაღაცნაირად ისე ვარ, რომ გამოფიტული მაქვს ენერგია და პროსტო ვლაპარაკობ რა, აღარ ვყვირი და რაღაცეები ისე ძალიან. დაწერეთ კომენტარებში ვის მოგენატრათ ყვირა რაზორებელი და თუ ბევრი დაწერს მაგას რომ მე მომენატრაო და ბევრი იმას არ დაწერს რომ არა არ მომენატრა, ესე იყავი ჯობიაო და რაღაცეები, დავბრუნდები როგორც ყვირალა ნელ-ნელა მოვიხოდები ისევ. ვინც ამ ვიდეოს ამ ნაწილამდე მოხვედით, აუცილებლად ყველამ დაწერეთ ეგ კომენტარი, თხონა არის რომ გავიგო რამდენი ხანი უყურებთ ვიდეოებს გამოწერები, ჯერ ეგ ერთიც ეგ და მერე მეორე მოგენატრათ თუ არა ყვირილარაზორებელი. თხოვნაა რომ მეგობრი დამიწეროთ, რაც დამეხმარება ძალიან. ეს რა არის? ნე, ალესიო. მოკლედ ამ ლაქი ბლოკებისგან კაკს ვერაფერს ვერ ელი რა. სემინი ფათინი კი არა ჩემი ფეხები. ეხლა გადავდივართ სიქრეტზე. აუ თან იმის თავიცა რომ მაქვს რაღაც დებილობებს ვაგდებ ხოლმე რომ ვიყვირო ძმა. პროსტო ვდგები და ჰე რა დებილობა დავაგდე. ჰე. აუ ძმა, ასეთი რა ენერგია დავკარგე. ადრე მაგრა ვყვიროდი და ამ ბოლო დროს რაღაც ძალიან ვკარგავ ენერგიებს და დავიბრუნებ აშკარად. აუ არა რა ძმა, რა ტორტუგინი? რა ტორტუგინი ძმა? აი რა ტორტუგინი მაინტერესებს. ეხლა ვხსნით მეგობრებო ბოლო ლაქი ბლოკს და აი ენერგია ხო არა მაქვს თითქმის. რამე დებილობას დავაგდებთ, აი ტორტუგინი რო დავაგდოთ, ბოლო ხმაზე ვყვირო, რადგანაც დღეს არაფერი არ დამივარდა კარგი, ერთი რაღაცა მაინც არ დამივარდა. ამიტომ მეგობრებო, ეხლა რაღაც შეოცვებს გავუკეთებთ, რომ იქნება და რაღაც მაგარი დავაგდოთ, იქნება და რაღაც მაგარი დავაგდოთ, იქნება და რაღაც მაგარი დავაგდოთ. გავიგეთ, კაი. მაგას ვიზამთ და მერე გავხსნით. შევარდით და ვნახოთ რა დავარდება. ჰე, მიყვირე და ლაიქეთ ეს ვიდეო, ბიჭო.